უფალსა ვესავ, ვითარ ეტყვთ სულსა ჩემსა, იცვალებოდე მთათა ზედა ვითარც სასი. რამე თუ აჰა, ესე რა ცოდვილთა გარდა აცვიეს მშვილდსა მათსა და გამზადნეს ისარნი კაპარჩთა მათთა, რაითამცა ესროდეს ბნელსა შინა გულითა წრფელთა, რამე თუ რაი იგი შენ აღაშენე მათ დაარღვეს. ხოლო მართალმან რა იყო? უფალი ტაძარსა წმიდასა მისსა უფალი, ზეცას არს საყდარი მისი, თვალნი მისნი დავრდომილსა ხედვენ და წამნი მისნი განიკითხვენ ძეთა კაცთასა. უფალმან განიკითხოს მართალი და უღმრთოი, ხოლო ვის უყვაირს სიცრუე, მას ძულს სული თვისი. წვიმოს ცოდვილთაზე და მახე, ცეცხლი და წუნწუბაი და სულინი ავქარისაი, ნაწილი სასუმელისა მათისაი. რამე თუ მართალ არს უფალი და სიმართლენი შეიყვარნა და სიწრფოებანი იხილნა პირმან მისმან. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. ამინ.